მოგესალმებით ბატონო ბადრი, დიდი მადლობა ჩართვისთვის მორიგი შეხვედრის წინ. გითხარით უფრო მეტი ლელოს ინფორმაციაზე, რადგან ეს განცხადება გავრცელდა, უნდა ვივარაუდოთ, რომ რეალური მზადყოფნა არსებობს ევროპარლამენტარების მხრიდან თავდებობაზე. დაახლოებით რა რაოდენობაზეა საუბარი და ასე შემდეგ, რაც მეტ დეტალს გვეტყვით, ბუნებრივია უფრო საინტერესოა მედიისთვის. მოგესალმებით, მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი შეხვედრების პერიოდში ევროპარლამენტარებთან, ევროკომისიის წარმომადგენლებთან ჩვენ მათ მივაწოდეთ სრული ინფორმაცია იმ ვითარებას დაკავშირებით, რომელიც არის ქვეყანაში შექმნილი. მათი დიდი მხარდაჭერა არის ჩვენი ქვეყნის მიმართ კიდევ ერთხელ დადასტურებული. უნდა ითქვას, რომ ისინი სრულად ხარს უჭერენ შეთანხმებას და მიაჩნიათ, რომ ეს არის უნიკალური შანსი ჩვენი ქვეყნისათვის, რომ ჩვენ გადადგათ დიდი ნაბიჯი ევროკავშირში შემდგომ ინტეგრაციის პროცესში. მათი მხრიდან იქნება მონიტორინგი ამ შეთანხმების სრულად განხორციელებაზე, თვითონ ამ პროცესზე, ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ისინი შექმნიან დამკვირვებლების ჯგუფსაც კი ევროპარლამენტში, რომელიც გააკონტროლებს თუ როგორ სრულდება. აი ამაზე დეტალურად მინდოდა მე კითხა ახსრულების ნაწილზე, გესმით რომ მელიას თემის მიმართ არის დიდი ინტერესი, ამიტომ მოდით დავიწყოთ თავდებობის ნაწილით, რაც საინტერესო სიახლე შეიძლება აღმოჩნდეს. მინდა მივიდე სწორედ ამ საკითხამდე. ანუ არის ეს იდეა და ხარდაჭერილია ფართოდ ევროპარლამენტარების მიერ, რომ შეიქმნას დამკვირვებელთა, ასე ვთქვათ, ჯგუფი ევროპარლამენტარების, რომელიც განახორციელებს ამ შეთანხმების მონიტორინგს, შეთანხმების განხორციელების პროცესის მონიტორინგს. ჩვენი შეხვედრებისას ევროპარლამენტარებთან ჩვენ მივაწოდეთ მათ იდეა იმას დაკავშირებით, რომ მოიძებნოს სამართლებრივი გამოსავალი იმ ვითარებიდან, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნიკა მელიასთან დაკავშირებით. კერძოდ ის, რომ ნიკა მელიასთვის არის მორალურად და პრინციპულად მიუღებელი გირაოს გადახდა ნებისმიერ ხარისმიერ, იმიტომ რომ მას მიაჩნიეს გირაო უკანონოდ. შესაბამისად ის ეწინააღმდეგება ამ გირაოს გადახდას. ამავდროულად ქვეყანაში არსებული ვითარების დეესკალაციისათვის აუცილებელია ის, რომ მან დატოვოს საპატიმრო. ამიტომ ჩვენ მივაწოდეთ იდეა ჩვენს მეგობრებს ევროპარლამენტში იმას დაკავშირებით, რომ ისინი თავდებად დადგნენ მელიას განთავისუფლებაზე. ესეთი რამ გათვალისწინებულია საქართველოს კანონმდებლობით. ეს არის გამოსავალი თვალსაზრისით, რომ არ მოითხოვს გირაოს გადახდას და თავდები პირები დგებიან გარანტირებად იმასთან დაკავშირებით, რაც თქვენ ძანეთ, სწორედ რომ მელია გამოცხადება სასამართლოში და მას სასამართლოში გამოცხადება მოუწევს, ის არ დაემალება მართლმსაჯულებას და ამაზე თავდებას იღებენ თავდები პირები და შესაბამისად პასუხისმგებლობას. ეს იდეა იქნა ხარდაჭერილი უკვე 3 ევროპარლამენტარის მიერ. ეხლა მათ გთხოვეს დრო იმისათვის, რომ კიდევ მეტი ევროპარლამენტარი შემოუერთდეს მათ ამ პროცესში ველოდებით, ამიტომ ბატონო ბადრი, დავაზუსტებ. შეხვედრა გქონდათ ვიოლა ფონ კრამონთან, რასა იუკნევიჩენსთან, თუ არ ვწდები ბატონ კუბილიუსთან, ამ 3 ევროპარლამენტარს ხომ არ გულისხმობთ? რასა არა ჩვენ გქონდა სხვებთან რა შეხვედრა, მაგრამ აი კომენტარებიდან ბოლო შეხვედრა ვიოლა ფონ კრამონთან იყო, გვარების დაკონკრეტება თუ შეგიძლიათ? მათი თანხმობის გარეშე ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს, ამიტომ როდესაც გვექნება მათგან თანხმობა, რომ გავაჟღეროთ გვარები, გავაჟღერებთ აუცილებლად. მაგრამ ამისათვის საჯარო გაჟღერებისთვის სჭირდება მათგან თანხმობა. მესმის 3 ევროპარლამენტარი, რომელიც ითხოვს დროს ხვების ჩასართავად. რა თქმა უნდა, და ეს 3 ევროპარლამენტარი უკვე დღეს დილიდან მუშაობს კოლეგებთან და მათ გითხრეს, რომ არის პოზიტიური სიგნალი, რომ ამ ინიციატივას სხვებიც ხარს დაუჭერენ. რამდენი იქნება ევროპარლამენტარი კონკრეტულად ვინ? ეს ინფორმაცია გვეცოდინება უახლოეს დღეებში, შეიძლება დღის ბოლოს, შეიძლება ხვალ დილით, ხვალ დღის განმავლობაში. ამიტომ უნდა მოგცეთ დრო იმისათვის, რომ ჩვენ ზუსტად თქვათ და მათი თანხმობით განვაცხადოთ, გავასაჯაროთ იმ ევროპარლამენტარების გვარები, რომლებიც ზადარიან თავდებად გამოვიდნენ ნიკა მელიას განთავისუფლების, საპატიმროდ განთავისუფლების პროცესში. ამიტომ ჩვენთვის მთავარია, რომ შედეგი დადგეს. იმედი მაქვს, რომ საქართველოს შესაბამისი უწყებები პასუხისმგებლობით მიუდგებიან ამ თემას, იმიტომ რომ ეს არის მართლა ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და დაიწყოს დეესკალაცია. საქართველოს კანონმდებლობა ამ ფორმას გულისხმობს. რა თქმა უნდა, ევროპარლამენტარების თავდებობას თუ დავდებთ ერთ-100-ის ერთ პინაზე და მეორეზე 30,000 ლარს, ახლა გვესმის, რომ არჩევანი თუ 30,000 ლარის მიმართ გაკეთდა, მაშინ ეს იქნება
პირდაპირ მანიშნებელი რა გამოსავლის მოძებნა არ უნდათ და ვითარება კვლავ დარჩება გარკვეულწილად ჩიხური. ამიტომ არის მნიშვნელოვანი მე ეს არის ფაქიზი პროცესი. მე მინდა ყველას მოუწოდო რომ ნუ გამოვიყენებთ ასე ვთქვათ ამ შესაძლებლობას ბოროტად დაველოდოთ ევროპარლამენტარების მხრიდან თანხმობას სამართლებრივი ნაბიჯები უნდა გადაიდგას შესაბამისი იმის ბატონ ბაგრან როგორც მინიმუმ თქვენი ვიზიტის დასრულებამდე ჩვენ უკვე სრული სურათი ნათელი სურათი უნდა გქონდეს ხო აი უახლოეს მომავალს როცა ვამბობთ დაახლოებით ეს შეგვიძლია ვთქვათ რომ თქვენი ვიზიტის დასრულებამდე დღეს ხვალ რამდენიმე დღეზე დიახ ამაზე ვსაუბრობთ რამდენიმე დღეზე თავდებობას 2-3 დღეზე თავდებობას სჭირდება თავად დაცვის მხარის თანხმობაც აი როცა წავიკითხე ზამუნარიდი კანონმდებლობიდან ნიკა მელიასთან ხომ არ გისაუბრეთ ამაზე წასვლის წინ შეხვდით თქვენ მას ციხეში ეს თემაც ეს ვერსიაც ხომ არ განიხილეთ ხომ არ უთხარით რომ ეს იდეა მიგქონდათ ბრიუსელში არა მასთან კონკრეტულად ამ იდეაზე საუბარი არ მქონია რა თქმა უნდა მე მესმის სიტუაციის და ვითარების დელიკატურობა, ამიტომ შესაძლოა მელიას თანხმობა არ იყოს საჭირო ამ შემთხვევაში, ვნახოთ თუ ეს სამართლებრივად ესეთ რამ შესაძლებელია, იმიტომ რომ მისთვის არის ძალიან პრინციპული ის, რომ არანაირად მისგან არ იყოს ხარდაჭერილი ის, რასაც ის მიიცნებს უკანონოდ და ის მის პატიმრობას მიიჩნევს უკანონოდ და გირაოს გადახდას შესაბამისად ამიტომ ეს არის დელიკატური საკითხი ჩვენ მისი ნების საწინააღმდეგოდ არაფერი არ გაკეთდება მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ მოქმედებთ ახლა ევროპარლამენტარებთან ერთად იმისაც რომ სიტუაცია განმოხდოთ აქ საჭიროა რომ საქართველოს შესაბამისმა უწყებებმა ეს ვითარება შესაბამისად ადეკვატურად გაანალიზონ ითამაშონ ევროპარლამენტარებთან თუ საბოლოო ჯამში ესე იგი ჩვენ ამ სქემის ამუშავებას მივახცევთ და ჩვენ ნახოთ რეალურად ვითარების დეესკალაცია რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას. თავდებობის ნაწილი თუ გამოვა, თუ ეს აღსრულდება ეს ამნისტიის საკითხს ხსნის დღის წესრიგიდან გირაოს საკითხს ხსნის ეს გასაგებია საკანონმდებლო ჩანაწერით რომ გირაო არ იქნება თუ იქნება თავდებობა. თუ მიიღებთ თანხმობას მელიასგან თავდებობაზე შეიძლება ითქვას რომ ამნისტიის ნაწილს სერიოზულ ტვირთს მოხსნის ეს საკითხი დღის წესრიგიდან. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ნახოთ შესაძლოა ეს მიმართვა გააკეთონ ევროპარლამენტარებმა თავისი ინიციატივით. ამიტომ ჯერ ყველა დეტალზე წინასწარ მოვისაუბროთ. იმისათვის რომ პროცესი არ დავაზიანოთ. თუმცა მესმის თუმცა რურუას გამო ალბათ ამ მუხლზე უარის თქმა ალბათ რთული იქნება ესე შეგვიძლია ვივარაუდოთ. რურუას განთავისუფლება მოხდება იმ წუთასვე, როდესაც ჩვენ შევალთ პარლამენტში სხვანაირად რურუას განთავისუფლება ვერ მოხდება იმიტომ რომ პრეზიდენტმა პირდაპირ დააყენა ეს პირობა შესაბამისად იმისაც რომ ადამიანი გავანთავისუფლოთ საპატიმროდან აუცილებელია ჩვენ სამშაბათს მივიდეთ პარლამენტში მაგრამ ამავდროულად მანამდე მინდა გამოთქვა სურვილი რომ ჩვენ შევძლებთ დავძრათ ეს პროცესი რასაც ქვია ევროპარლამენტარების თავდებობა მათი მიმართვა საქართველოს შესაბამისი უწყებების მიმართ ეს არის დელიკატური პროცესი, ჩემი აზრით, თავარი არის, ახლა ყველასთვის თავარი უნდა იყოს ის, რომ ეს პროცესი წარმატებით განხორციელდეს, აღვიჭიროთ მოთმინებით და ჩვენი მხრიდან ძალისხმევას არ ვიშურებთ. კი ბატონ ბადრი, საუბრის დასაწყისში თქვით, რომ ევროკავშირის მხრიდან მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნება, ჩვენ გვესმის, რომ აღსრულების ნაწილი არის ხოლმე პრობლემური შეთანხმებას ხელი ეწერება და შემდეგ ვხედავთ სხვადასხვა ინტერპრეტაციას, საკითხვისას, შემდეგ აღსრულების პრობლემებს. ამ შემთხვევაში ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ გვარები უფრო კონკრეტულად, ვინ იქნებიან ის ევროპარლამენტარები, ვინც გააკონტროლებენ სწორედ აღსრულების პროცესს. 5 კაციან ჯგუფზე თქვით. შეიძლება ის იყოს მეტი ვიდრე 5 კაცი, არა 5 კაცი მე არ დამისახელება, შეიძლება იყოს უფრო მეტი. მინდა გითხრათ, რომ ვიოლა ფონ კრამონმა გამოთქვა მზადყოფნა, რომ იყოს მუდმივად, ასე ვთქვათ, ორიენტირებული და ჩართული ამ პროცესში, რაც შეეხება ხელშეკრულების განხორციელებას, ბატონ კუბილიუსი, ქალბატონი რასა, ასევე სხვაებიც, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ევროპარლამენტისთვის, ევროკავშირისათვის. რომ ეს ხელშეკრულება სრულად განხორციელდეს, ამიტომ მათი მხრიდან იქნება სრული ჩართულობა. აქ ჩვენ უნდა გვესმოდეს კიდევ რომ დაისვათ ძალიან მნიშვნელოვანი სხვა საკითხიც. ეს ეხება ადგილობრივ არჩევნებს, რომელმაც უნდა ჩანიშნოს, რომელმაც შესაძლოა ჩანიშნოს რიგ გარეშე არჩევნები 2022 წელს. დიახ.
ჩვენ გვაქვს ევროპარლამენტის მხრიდან ბატონ მიქსერსაც ველაპარაკეთ ამასთან დაკავშირებით ჩვენ მიქსერს იცით რომ ის არის მთავარი რაპორტიორი ევროპარლამენტის საქართველოსთან დაკავშირებით არის მოლოდინი რომ აგვისტოსთვის უკვე ვაქცინაციის პროცესი იქნება ძალიან წინწასული აქ 70%-მდე მოსახლეობის იქნება აცლილი შესაბამისად გახდება შესაძლებელი რომ ბევრი რაოდენობით დამკვირვებელი ჩამოვიდეს ოქტომბერში საქართველოში ადგილობრივ არჩევნებზე დასასრებად და ეს არის ძალიან პრინციპული თემა ჩვენთვის იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ადგილობრივი არჩევნები ეს არჩევნები უნდა ჩატარდეს ახალი ადმინისტრაციის პირობებში ახალი საარჩევნო კანონმდებლობის პირობებში 10-ჯერ მეტი დამკვირვებლის დადასტურებით და 53%-ზე ნაკლებს თუ აგროვებს ქართული ოცნება პროპორციული სიდ ინიშნება რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები. ამიტომ ეს არის გარკვეულწილად რეფერენდუმიც. მესმის თუ შეიძლება ამნისტიაზე ყველას რა მნიშვნელობა აქვს ადგილობრივ არჩევნებში. მე ვიცი რომ შემდეგ შეხვედრაზე გეჩქარებათ, ამიტომ ვცდილობ რომ მოკლედ მოვასწრო რამდენიმე კითხვა, როცა თქვენ გესმით ქართული ოცნების განცხადებები ამნისტიასთან დაკავშირებით, ინტერპრეტაცია ამ ჩანაწერის რაც გვაქვს შეთანხმებაში, ფიქრობ თუ არა ეს უკვე არის შეთანხმების დარღვევის მცდელობა, ამ წუხილზე ამ თემებზე გქონდათ თუ არა საუბარი პარტნიორებთან, თუ აი როგორ აფასებთ ამ ინტერპრეტაციებს? ჩვენ პარტნიორებთან გქონდა საუბარი ასევე ამნისტიის კანონზე, იმ სენსიტიურ საკითხებზე, რომელსაც ეხება ამნისტიის კანონი. ჩვენი პოზიცია ცალსახად გავაჟღერეთ გუშინ, რაც ეხება ლელოს, რომ ამნისტიის კანონი კონსტიტუციაზე მაღლა ვერ დადგება, ასევე საერთაშორისო პრაქტიკა უნდა გავითვალისწინოთ, წინა ამნისტიის კანონები უნდა გავითვალისწინოთ. დაზარალებულების თანხმობის გარეშე ვერ ამოქმედება ამნისტია იმ პირების მიმართ, რომლებმაც ზიანი მიაყენეს ადამიანებს. ამიტომ ჩვენ ეს მუხლი მიგვაჩნია აუცილებლად ეს პუნქტი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამნისტიაზე, რომ დაზარალებულების თანხმობის გარეშე ამნისტირება ვერ მოხდება იმ ადამიანების, რომლებიც ბრალდებული არიან ადამიანებისთვის განზრახ სხეულის დაზიანების მიყენებაზე. და აქედან გამომდინარე, აქ საღელვი მართლა ღევარების მიზეზი არ არსებობს იმ ფაზარისით, რომ თუ არ არის დაზარალებულების თანხმობა, მაშინ ის არ იმოქმედებს ამნისტია იმ პირებზე, ვის მიმართაც არის ოცნება დათანხმდება თუ არა, ამას ეს კიდევ ცალკე თემა პირობის დარღვევად ჩაითვლება თუ არა. არავითარ შემთხვევაში არც ერთი შეთანხმება ვერ დადგება კონსტიტუციაზე მაღლა. ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ კონსტიტუციის ფარგლებში. საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე. ჩვენ რაზეც საუბრობთ, ეს არ ეწინააღმდეგება შეთანხმებას, მაგრამ ამავდროულად აყენებს კონსტიტუციას შეთანხმებაზე მაღლა და არავითარ შემთხვევაში ჩვენი პოზიციაა რომ ამნისტიის კანონი არ უნდა ეწინააღმდეგობდეს კონსტიტუციას. კი ბატონო, ირაკლი ყობახიძეც არის ბრიუსელში, მასთან ხომ არ გქონიათ შემთხვევით გადაკვეთათ უნდა შემთხვევითი შეხვედრა. სხვათა შორის თქვა რომ ყველა აქებს ქართულ ოცნებას, ასეა თუ არა? ბრიუსელში ყველა აქებს ქართულ ოცნებას, ასეთი კომენტარი მოვისმინე. მე მინდა გითხრათ რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა არის ოპოზიციის მიმართ და მინდა გითხრათ რომ მოლოდინია რომ ოპოზიციური პარტიები სრულად შეუერთდებიან ცალსახა მოლოდინია მოწოდება ამისთვის იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ოპოზიციამ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს რომ ჩვენ ვართ მათი საიმედო დასაყრდენი საქართველოში ეს არის ძალიან პრინციპული საკითხი რომ მათ დაინახონ რომ არსებობს ხარე რომელიც მართლაც მიელტვის საქართველოს ევროპულ ოჯახში შეყვანისაკენ მართლაც თავარ მიზნად ისახავს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას და მაგ მხრივ მინდა გითხრათ ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა გაჩნდება იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენი მეგობარი ევროპარლამენტარები მოახერხებენ რომ გაჩნდეს ესეთი მცნება და ევროკავშირმა შემოიღოს შუალედური სტატუსი ისეთი ქვეყნისაც როგორც არის საქართველო რომელიც გულისხმობს არაწევრობას მაგრამ არის საგზაო რუქის ტოლფასი წევრობისაკენ ეს ჩვენ მოგცემს უზარმაზარ შანსს როგორც ქვეყანას რომ მივიღოთ ის მნიშვნელოვანი დაფინანსება რომელსაც ევროკავშირის ქვეყნები აძლევენ ევროკავშირი აძლევს ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს ამავდროულად ჩვენ შანსი გაგვიჩნდება მართლაც რომ მოვემზადოთ ევროკავშირის წევრობისათვის მაგრამ ეს შუალედური სტატუსი და საგზაო რუქა იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი თუმცა ამას ჩვენ მივიღეთ იმ შემთხვევაში ჯერ პირველ რიგში თვითონ ესეთი სტატუსი უნდა იქნეს მიღებული და ამისთვის იქნება დიდი ძალისხმევა ჩვენი მეგობრების მხრიდან და პარალელურად ჩვენ უნდა სრულად განვახორციელოთ შეთანხმება
რომელიც ხელმოწერილი იქნა და უნდა ვაჩვენოთ ჩვენ ევროპელ მეგობრებს, რომ ჩვენ ვიმსახურებთ როგორც ქვეყანა ამ სტატუსს. შემდეგი შეხვედრა ახლო სადაც შედიხართ ვისთან არის დღის წესრიგში კიდევ ვისთან გაქვთ დაგეგმილი შეხვედრები და დაგემშვიდობებით რომ არ დაგაგვიანოთ. ჩვენ გვაქვს შეხვედრები დაგეგმილი ორ ევროპარლამენტართან, არის ხვალ კიდევ შეხვედრები ალდეს წევრებთან, ასე რომ შეხვედრების გრაფიკი საბოლოოდ დაძაბულია. დიდი მადლობა ბადრი ჯაფარიძეს უსმადით პირდაპირ ეთერში ლელოს გენერალურ მდივანს.